და კულტურის სხვა სიახლეები აჩიკო მეფარიძე, როგორც პროდიუსერი და რეჟისორი. მომღერალმა ახალი პროექტის განხორციელება ახალგაზრდა რეპერის გურუს ახალი კლიპის გადაღებით დაიწყო. მუსიკალური კომპოზიცია Mike, რომელიც ეკრანებზე ზაფხულში გამოჩნდება პრემიერა კი საქართველოში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთში გამართება. ნახეთ თამარ დარახველიძის რეპორტაჟი. Პირველად რეჟისორის ამპლუაში აჩიკო მეფარიძე ამჯერად ვიდეო რგოლს არა საკუთარ სიმღერაზე, არამედ 18 წლის რეპერის გურუს ახალ კომპოზიციაზე იღებს. გურუ მისი ფსევდონიმია, არის წარმოშობით ქართველი, თუმცა უკვე წლები არაც რუსეთში მოღვაწეობს. აჩიკო მეფარიძესთან უკვე მეორედ თანამშრომლობს. მუსიკალური ვიდეო რგოლის გადასაღებ მოედნად კი საქართველო ერთად აირჩიეს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მომავალი აქვს მას რუსეთში და ალბათ საქართველოშიც, იმიტომ რომ შეჩამოვდით აქ კლიპის გადასაღებად, ვიღებთ ორ კლიპს. ეს არის პირველი კლიპი და ალბათ ერთ კვირაში მეორე კლიპი. საინტერესო და მასშტაბური კლიპი იქნება. ვინც აქ შევიკრიბე, ძალიან ბევრი ხალხი და ძალიან კაი ჯგუფია, გადამღები ჯგუფი და ძალიან ვაფასებ, რომ კლიპს იღებს გიგა აგლაძე. ყველაფერი პროფესიონალურად არის გაკეთებული და ყვაყოფილი ვარ ძალიან და ცოტა ხანში ნახავთ. აგრესიული სტილითა და მისტიური ვიდეო რგოლით გურუს საქართველოში მალე გაიცნობენ. კლიპის დასრულებისთანავე პრემიერა როგორც საქართველოსა და რუსეთში, ასევე ამერიკაში შედგება. Mike ასე ქვია სიმღერას, რომლითაც გურუ შოუ ბიზნესში პირველ ნაბიჯებს გადადგავს. ფიქრობ, რომ რაღაცა ალტერნატიულ ახალს შევთავაზებთ მაყურებელს. გადაღებები მიდის საკმაოდ კარგად. ნუ ნახოთ, ახლა უნდა მოასწროთ, რომ არ დაგვათენდეს თავზე. თუ არ და მე მეორე დღე დაგჭირდება კიდე გადაღებების და მესამე და მეოთხე დაშენება. უამრავი ხალხი იყო კასტინგზე და ჩვენ ამოვარჩიეთ ბოლოს ის პერსონაჟები, რომელიც ჩვენ გვჭირდებოდა და მე მგონი ყველამ ძალიან კარგად მოირგო თავისი როლი. აჩიკო მეფარიძის ახალმა საპროდიუსერო პროექტმა სტარტი სწორედ ამ კლიპით აიღო და წინ მაყურებელს გურუს კიდევ 5 სიმღერის ვიდეო რგოლი ელოდება.